რა თქმა უნდა კრიზისი არის ძალიან მძიმე და ეს საქართველოსთვისაც პრობლემატურია. მე ვფიქრობ ესენი ევროკავშირი იპოვის ახ გადაწყვეტილებას, მიდის მძიმე დებატები, მაგრამ თავისთავად ის ფაქტი რომ ამ მაგიდასთან სადაც ეს დიდი საკითხები წყდება უკვე მიმჯდარია საქართველოს, ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მართლა ჩვენ გაგვიჩნდა სიცე მე ხარ კარგად მახსოვს ჩვენ DST-ის წევრები ვიყავით, დავდიოდი ყველა DST-ის ხტობაზე და არავინ DST-ში არც მის წევრს არაფერს არ ეკითხებოდა და საერთოდ მათი აზრი არ აინტერესებდა. განსხვავებით, როცა მეკითხება რა არის განსხვავება ევროპასა და DST-ს შორის, არის ზუსტად ეს რომ ევროპაში ეს ევროპა არის თავისუფალ ერთა კავშირი, რომელიც ეფუძნება თავისუფალ ნებას, სადაც პატივისცემენ ჩვენ თავისუფლებას და ჩვენს სუვერენიტეტს. და თავისთავად ის რომ ჩვენ მივახციეთ რომ ტერმინები ოკუპაცია და ეთნიკური წმენდა არ დამკვიდრდა ასე მყარად. ეს არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ პატარა ქვეყნისთვის საერთაშორისო სამართალი ეს არის თავარი რამ. და თავარი რისი საფრთხეც არსებობდა და რაც რისი გაკეთებაც უნდა საქართველოს ქვეყნის მიტაცების სულას. რუსეთს იყო რომ ღამე დაემთავრება თავის საქმე და მე დღის სინათლეზე არაფერი არ გამოჩერიყო, ყველა კვალი წაშლილიყო. რეალურად ის რომ დღეს ევროპული პოზიცია სამართლებრივად არის, რომ ეს არის ჩვენი მიწების უკანონო სამხედრო ოკუპაცია, რომ იქ იქნა ჩადენილი ეთნიკური წმენდა, ნიშნავს რომ ჩვენთვის ეს არის მართლაც ძალიან ძალიან მე ვფიქრობ მოკლევადიანი რამ არის და დროებით სიტუაცია იმ გაგებით რომ ყველანაირი ოკუპაცია მთავრდება დეოკუპაციით და აუცილებლად ეთნიკური წმენდის ჩამდენები ადრე თუ გვიან პასუხს აგებენ თავის ქმედებებზე. ამიტომ ეს იურიდიული კონსტრუქცია ჩვენთვის არის დიდი დიპლომატიური მიღწევა განხოვა. ის რომ ის რაც ხდება დღეს ევროპაში რა თქმა უნდა არის ფინანსური პრობლემები, მაგრამ რაც ხდება დღეს რუსეთში უნდა აფიქრებდეს მათ შორის მათაც ვინც ვერ გამოვიდა, ვერ გადააბიჭა თავი მონუმენტალიტეტს, ანუ უბრალოდ სხვანაირად არ შეუძლია და გამოსავალს ხედავს ჩილოეთში, კარგად შეხედეთ როგორი ისტერიკა არის ჩილოეთში. კარგად შეხედეთ როგორ გარდაუვალია კრახი იმ სისტემისა, რომელიც ახდენს ოკუპაციას ჩვენი ტერიტორიების. დახედეთ თუნდაც იმას, რაც მოსახლეობისგან მთლიანად დაცარიელებულ ცხინვალში ხარ. თვითონაც როცა ამობი რომ პრაქტიკულად მოსახლეობა იქ არ არის. ხდება და მივხვდეთ რომ იქით დასაბრუნებელი გზა ამ სისტემაში, ამ სიტუაციაში, ამ მათი განწყობით ჩვენთვის მოჭრილია. ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი გზა ევროპისკენ, ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი გზა იმ საქართველოს გამთნიანების გზა გადის სწორედ ევროპაში ინტეგრაციას და კიდევ ერთი რაც სულად ნათელი მინდა ასევე უთხრა იმათ ვისაც ეჭვებარება. არანაირი ვეტოს უფლება არც ეს სხვა მხარეს განსაკუთრებით რუსეთს ჩვენ ევროინტეგრაციაში არ გააჩნია. ევროპაში არის ხალხი, ვინც უფრო სკეპტიკურად არის განწყობილი, არის ხალხი, ვინც უფრო დიდი ენთუზიასტი, ეს არის აბსოლუტური უმეტესობა, რომ საქართველოს უნდა იყოს ევროკავშირის წევრი. დღეს სხვა ჩვენს პრეზიდენტმა სარკოზიმ დახურულ შეხვედრაზე ილაპარაკა ცლად, რომ საქართველოს უნდა იყოს ევროკავშირის წევრი, ეს შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ აქ არასოდეს ასე არ ყოფილა ხოლმე ამის საუბარი. თბილისში კი იყო, მაგრამ ამ თვითონ ამ ევროკავშირის სამიტებზე პირველად საფრანგეთის პრეზიდენტმა, დიდი ქვეყნის პრეზიდენტმა ეს თემა წამოჭრა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენთვის ეს არის ერთ-ერთი მომავალი და მას უბრალოდ ალტერნატივა არ აქვს. ჩვენ უნდა ვიყოთ ევროპული დემოკრატია, რომელიც იქნება ევროკავშირის წევრი, რა თქმა უნდა, იმ პრობლემის გათვალისწინებით და იმ გაშენებით, რაც ევროკავშირი დარწმუნებულია ამ პრობლემის მოგვარებს.